ასაგებია, რომ ოპოზიცია ყოველთვის ეძებს ისეთ საკითხებს, რასაც ისინი გაამძაფრებენ შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ მოუწოდებთ სამართალდამცავ სტრუქტურებს, რომ რაც შეიძლება, დროულად ქონდეთ მათ ის მტკიცებულებები, რომელიც საშუალებას მისცემს მათ დაზარალებულად ცნონ ის ადამიანები, რომლებიც შევხედეთ, რომ ნამდვილად დაზარალდნენ 20 მისის მოვლენების დროს. ეს არის ჩვენი ინტერესი ხელისუფლების პირველ რიგში და აუცილებლად ბოლომდე უნდა მოვიყვანოთ ეს საკითხი.